ფაქტები, საზოგადოების ჩართულობა, ანალიზი, მთავარი თემები. საზოგადოებრივ პოლიტიკურ თოქ-შოუში თემა ნანა რობაქიძესთან ერთად. საღამო მშვიდობისა, პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივ პოლიტიკური თოქ-შოუ თემა. მე ნანა რობაქიძე ვარ. წარმოგიდგენთ სტუდიაში მოწვეულ სტუმარს, ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გიორგი ჭიღვარია. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გიორგი მობრძანებისთვის. ჩვენ თქვენი ამ სტატუსით პირველად ხვდებით ერთმანეთს და ძალიან მინდოდა რომ ჩემი გადაცემის ბოლო გადაცემა დაგეგვირგვინებინათ და მოსახლეობისთვის მიგეწოდებინათ ის ინფორმაცია, რომელიც მათ ვფიქრობ რომ აინტერესებთ. არასოდეს არ ამბობდით უარს, როდესაც იყავით ქალაქის მერი ჩვენთან მოსვლაზე და ინფორმაციების გაზიარებაზე და იგივე გრძელდება დღესაც. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა. რა თქმა უნდა, 2025 წლის არჩევნების შეფასებას გთხოვთ პირველ რიგში, კიდევ განვმეორდები და ვიტყვი, რომ მანამდე არ შევხვედრივართ ერთმანეთს და ნდობა, რომელიც მოსახლეობამ გამოგიცხადათ. რამდენად მაღალია და რამდენად სტიმულის მომცემია ეს თქვენთვის. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისათვის. მადლობა თქვენ. მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს, მინდა ვისარგებლო და წინასწარ მიულოცო ჩვენს თანაქალაქელებს დამრეგიშობა ახალი წელი. გიერთდებით. რაც შეეხება ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებს, ის მშვიდ და სტაბილურ გარემოში ჩატარდა. მოსახლეობამ ძალიან მაღალი ლეგიტიმაცია მოგვანიჭა ქართულ ოცნებას, როგორც ქუთაისში და ქუთაისის სამაჟორიტარო ოლქებში, ისე მთლიანად მთელს ქვეყანაში და ეს ნიშნავს, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო დიდ პასუხისმგებლობას ცენტრალურ ხელისუფლების, პასუხისმგებლობას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების, რომ მაქსიმალური გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი ქალაქები კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ და მოსახლეობას შევუქმნათ მაქსიმალური კომფორტის შესაძლებლობების ფარგლებში, რა თქმა უნდა. ეს არ არის იოლი საქმე, როდესაც ქუთაისის მერი ხარ წლების მანძილზე და შემდეგ უკვე საკრებულოს თავმჯდომარე ხდები, იმიტომ რომ ქუთაისი არ პატიობს არავის არაფერს და ფაქტია, რომ თქვენ ძალიან დიდი ნდობა გაქვთ გამოცხადებული მოქალაქეების მხრიდან. კი ბატონო, მადლობა ამ ნდობისთვის, როგორც მე ისე ჩემი გუნდის სახელით ვიტყვი, ეს ნდობა არ არის მარტო ერთი პიროვნების, ეს ნდობა პირველ რიგში ქართული ოცნების დამსახურება არის და შემდეგ თითოეული პოლიტიკოსის, რომელიც ცენტრალურ ხელისუფლებიდან დაწყებული ადგილობრივ ხელისუფლებაში, ისინი ემსახურებიან წლებია ხალხს და კიდევ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს სიკეთეს მოუტანენ ჩვენს ქვეყანას. საკანონმდებლო ცვლილების შედეგად საკრებულოში გადაადგილება, გადანაწილება მოხდა, ასე ვთქვათ. თუ მანამდე 35 არ შემეშალას, თუ მეშვიდე მოწვევის საკრებულოში 35 წევრი მუშაობდა, ამჯერად 25 წევრია, მაგრამ მაჟორიტარების რაოდენობა გაიზარდა. რატომ იყო ეს განპირობებული, რითი იყო ეს განპირობებული და აქვთ თუ არა მაჟორიტარებს მოსახლეობასთან მჭიდრო კომუნიკაცია? ძალიან კარგია, რომ მაჟორიტარების რაოდენობა გაიზარდა. რატომ? პირველ რიგში იმიტომ, რომ უფრო მოსახლეობა ნაწილდება სამაჟორიტარო ოლქების მიხედვით და 10 მაჟორიტარი უფრო მეტად მოიტანს მოსახლეობის სათქმელს, ვიდრე 7, იმიტომ რომ მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით არის ეს დაყოფილი. 7-ს უფრო მეტი მოსახლეობა ყავდა სამაჟორიტაროში და 10 თავისთავად უფრო მეტი იქნება მაჟორიტარი და უფრო ნაკლებ მოსახლეობასთან მოუწევს მას კონტაქტი და მათი ამბების და პრობლემების მოტანა აღმასრულებელ ხელისუფლებამდე. ესე იგი 35 წევრისაგან შედგებოდა მეშვიდე მოწვევის საკრებულო, ეხლა მერვე მოწვევის არის 25 წევრი და აქედან 22 წევრი ქართულმა ოცნებამ შეიყვანა ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებში წარმატების მოპოვების შედეგად და გვყავს ასევე 10 მაჟორიტარი, როგორც აღნიშნეთ. მაჟორიტარები ყოველ კვირაში ერთხელ ადგილობრივ მუნიციპალიტეტში მერის წარმომადგენლებთან ერთად ხვდებიან მოსახლეობას ადმინისტრაციულ ერთეულებში, დიახ, ხვდებიან მოსახლეობას მათთან ერთად იღებენ მათგან არსებულ პრობლემებს თუ რა ჭირდებათ და შემდეგ მოაქვთ აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, საკრებულოსთან და აღმასრულებელ ხელისუფლების წინაშე ვაყენებთ საკითხებს, რომ ეს პრობლემები გადაჭრილი იქნას. ისინი ასევე აქტიურად მოძრაობენ თავთავიანთ სამაჟორიტაროში მიმდინარე პროექტებთან დაკავშირებით. რადგან უფრო მეტად იყვნენ ჩახედულები თუ რა ხდება, რა კეთდება და მოსახლეობის მიხედვით შემდეგ არსებული პრობლემები კიდევ ერთხელ მოიტანონ ჩვენამდე. ასევე თვითონ მაჟორიტარებიც და საკრებულოს წევრებიც აქტიურად მუშაობენ ყოველდღიურ რეჟიმში. საკრებულოში მოგეხსენებათ ხუთი კომისია მუშაობს სხვადასხვა მიმართულებებით და ამ კომისიაში ისინი ყოველდღიურად გადიან მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც აუცილებელია თვითმმართველობის წარმატებულად მუშაობისათვის. ასე რომ მაჟორიტარებიც და საკრებულოს დეპუტატებიც მაღალი ნდობის გამოცხადებიდან გამომდინარე განსაკუთრებულ პასუხისმგებლობას ვგრძნობთ თითოეულ ჩვენთაგანი, რომ აღმასრულებელ ხელისუფალთან ერთად ვიმუშაოთ და კიდევ უფრო უკეთესი გავხადოთ ჩვენი ქალაქი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს კომუნიკაცია, დარწმუნებული ვარ, რომ ასეც გაგრძელდება და იმედს ვიქონიებთ, რომ ასე ჩვენ ერთი გუნდი ვართ. გაგრძელდება. დიახ. თავისთავად ეგრე. რაც შეეხება საკრებულოს მიერ ბიუჯეტის განხილვას, ეს არის ერთ-ერთი მთავარი დოკუმენტი, არა მხოლოდ ქუთაისის მუნიციპალიტეტისთვის, ზოგადად ყველა მუნიციპალიტეტისთვის და ყოველთვის არის მცდელობა იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი პრობლემის მოგვარების შესახებ იყოს შეტანილი განაცხადი აი ამ ბიუჯეტში და იყოს გაწერილი ის თანხები, რაც აუცილებელია იგივე მოსახლეობის მხრიდან, რაც გაქვთ წინასაარჩევნოდ დაკვეთა, აი ამ საკითხების მოსაგვარებლად. როგორ წარიმართა აი ეს ბიუჯეტზე მუშაობა, იყო თუ არა თავისთავად დავა, იგივე რა შენიშვნები ქონდა წარმომადგენლობით ორგანოს, გაითვალისწინა თუ არა ეს აღმასრულებელმა ორგანომ და ჩვენ საკრებულოს აი ბიუჯეტის განხილვამდე მივიღეთ ინფორმაცია და ეს არაერთხელ გაჟღერდა, რომ ქუთაისის ბიუჯეტმა მოიმატა და ეს დაფინანსება მივიღეთ ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან. ამაზეც გვითხარით ბატონ გიორგი, რამდენით გაიზარდა და ზოგადად აი ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით მე ცოტა მინდა აღვნიშნო, რომ ხმალ გვაქვს მნიშვნელოვანი დღე, ვიღებთ ქალაქის მთავარ დოკუმენტს 2026 წლის ბიუჯეტს, რომელიც 125 მილიონამდე არის გაზრდილი, ფაქტიურად 8 მილიონზე მეტით იზრდება ამ ეტაპზე, თუმცა წლის განმავლობაში ამ გაზრდას ჩვენ ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით კიდევ ველოდებით. ეხლა გვაქვს 125 მილიონი და როგორც აღნიშნეთ, 8 მილიონით იზრდება და რას გვაძლევს ეს 8 მილიონი უფრო მეტ ინფრასტრუქტურულ პროექტს და ასევე მნიშვნელოვან სოციალურ პროგრამებს, რომლებიც შესწავლა მიმდინარეობდა და რომელიც კარგად მუშაობს, მასზე თანხების კიდევ დამატება ხდება, რომელიც მოსახლეობისთვის უფრო მეტად საჭირო არის, იმაზე უფრო მეტ პრიორიტეტს ვაკეთებთ, რა თქმა უნდა. როდესაც პირველად შემოიტანა აღმასრულებელმა ხელისუფლებამ ბიუჯეტი, შესაბამისმა კომისიებმა იმუშავეს და წარუდგინეთ ჩვენი შეხედულებები და შენიშვნები, ნუ აქ იყო პროგრამების დაფინანსება, პროექტების განხორციელება, რაც რა თქმა უნდა აღმასრულებელთან ერთად შემდეგ მუშაობის პროცესში გათვალისწინებული იქნა. ეხლა უკვე საბოლოოდ, როგორც აღვნიშნეთ, ხვალ ვამტკიცებთ ბიუჯეტს და აქედან გამომდინარე კიდევ იმასაც ვამბობ, რომ აუცილებლად გაიზრდება ეს ბიუჯეტი, 125 მილიონზე მეტი იქნება წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ცენტრალურ ხელისუფლებიდან კიდევ გვაქვს იქნება კიდევ წამოსული თანხები, რომელიც ჩვენ ბიუჯეტს გაზრდის და რა თქმა უნდა ეს ჩვენი პასუხისმგებლობაა შემდეგ, რომ ეს ყველაფერი სწორად განაწილდეს და მივიდეს ეს სიკეთეები მოსახლეობამდე. ანუ წერტილდასმული ჯერჯერობით ბიუჯეტი არ არის, ის პრობლემებიც, რომელიც ნუ აშკარად არსებობს ყველა ქალაქში და რა თქმა უნდა ქუთაისშიც, შესაძლებელია ეტაპობრივად მოგვარდეს, თუ ამ ეტაპზე არ არის დაუშვათ ყველა საკითხზე ყურადღება მიქცეული, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მომავალი წლიდან გაზრდილი ბიუჯეტის ხარჯზე უფრო მეტი ყურადღება. მოგეხსენებათ, რომ ძალიან რთულია. მე როდესაც მერი გავხდი, 50 მილიონი ქონდა ქუთაისს ბიუჯეტი და ძალიან გვიჭირდა მაშინ და ეხლა საუბრობდით ჩვენ ამ თემებზე. ეხლა უკვე 125 მილიონზე ავედით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ აუცილებელია კიდევ ბევრი შრომა, რომ კიდევ გაიზარდოს და ქალაქში არსებული პრობლემები, რა თქმა უნდა, ცენტრალურ ხელისუფლებასთან დახმარებით, იმიტომ რომ ისინი საკმაოდ დიდ დახმარებებს გვიწევენ და ვისაუბრებთ შემდეგში ჩვენ მათ მიერ განხორციელებულ მიმდინარე და განსახორციელებულ პროექტებზე ქალაქში, აუცილებელია, რომ იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემები არის დაგროვებული ქალაქში, ეს თავისთავად ჩვენ პრიორიტეტების მიხედვით ირჩევა თუ რა უნდა გაკეთდეს, რომელი უნდა გაკეთდეს, მაგრამ რაც მთავარია, ცენტრალური ხელისუფლების დახმარების იმედი გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებს გადავჭრით მიმდინარე წელსაც, რომელსაც წელს ვერ მოვახერხებთ, აუცილებლად 27-ში გავითვალისწინებთ და ვერწმუნეთ, რომ 27-ში კიდევ უფრო გაიზრდება ქუთაისის ბიუჯეტი, იმიტომ რომ ეს სწორი აღმავალი პროცესი არის და რაც არ უნდა შეწყდეს, რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, მე ახლა მოსახლეობას მინდა მივმართო. თქვენ შეგიძლიათ კომუნიკაცია, მჭიდრო კომუნიკაცია გქონდეთ ადგილობრივ თვითმმართველობასთან, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ასევე ადმინისტრაციული ერთეულების წარმომადგენლებთან მიიტანოთ თქვენი სატკივარი, რაზეც საუბრობდით წინასაარჩევნოდ და დარწმუნებული ვარ, რომ ჯერ არ არის მოგვარებული ეს საკითხები და განხილვის ფონზე უკვე თუ კი ამ ეტაპზე არ არის ჩასმული სხვადასხვა საკითხის მოგვარება, აუცილებლად გაითვალისწინებენ, როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა აი ახლა ჩვენთან საუბარში. პროექტები, მნიშვნელოვანი პროექტები, რაც ქუთაისში უნდა განხორციელდეს. ჩვენ ვიცით დავუშვათ იმ პროექტების შესახებაც, რომელიც ხორციელდებოდა თქვენი მერად ყოფნის პერიოდში. ნუ ერთ-ერთი მთავარი პროექტი იყო მაშინ ოღასკურის საკითხი, რომლის გადაჭრაც მოხდა და საკმაოდ რთული იყო ამ საკითხის გადაჭრა, დიდი სამუშაოები ჩატარდა. რა ეტაპზეა ახლა თუ გაქვთ მოკითხული და რამდენიმე ეტაპად დაიყო ოღასკურის საკითხი იმ პერიოდში, ეხლა ამ წუთში მეხუთე უბანი კეთდება ოღასკურის, მისი რეაბილიტაცია ხდება და ამის შემდეგ რჩება სათავის მხარე მხოლოდ და ისიც რა თქმა უნდა გაკეთდება აუცილებლად. წლევანდელი რეაბილიტაცია 5 მილიონამდე უჯდება, მეხუთე უბნის რეაბილიტაცია, ასევე აქ გათვალისწინებულია მოსახლეობისთვის ფეხით გადასასვლელი ხიდიც, მცირე ხიდიც ამ პროექტთან ერთად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აუცილებელია იქ, როდესაც ეს მოპირკეთების სამუშაოები შესრულდება, მოსახლეობის კომფორტისთვის აუცილებელია, რომ ხიდით გადავიდნენ და ისარგებლონ ამითი, რომ ალბათ კიდევ უფრო მეტად წვიმიან ამინდებში. რა თქმა უნდა, წვიმიან ამინდებში ოღასკური ერთ-ერთი მთავარი პრობლემის მომტანი იყო, დატბორვებს იწვევდა და ეს საკითხი ფაქტიურად უკვე გადაჭრილი არის, ეს მეხუთე უბანიც როდესაც გაკეთდება, სათავის მხარე რჩება და მოგეხსენებათ, სათავის მხარეში იმხელა პრობლემური არ არის, როგორც უკვე ბოლოსკენ, რადგან მდინარის შენაერთებით იზრდება. ასევე მნიშვნელოვანი პროექტები არის, რასაც განახორციელებს თვითმმართველობა, ეს ეხება სპორტულ მოედნებს, ეს ეხება სკვერებს, ეს ეხება სანიაღვრეებს, ეს ეხება საყრდენ კედლებს, ყველა მიმართულებით ხორციელდება პროექტები, ასევე საქალაქო გზები, შიდა საუბნო გზები, ესენი ყველაფერი გათვალისწინებული არის. ასევე მნიშვნელოვანი არის სანიაღვრე სისტემა, როგორც აღვნიშნეთ, ესეც წვიმიანობის დროს სერიოზულ პრობლემებს ქმნის. საკმაოდ ბევრი პრობლემა არის ამ მიმართულებითაც და თვითმმართველობა აქტიურად მუშაობს, რომ ეტაპობრივად გადაიჭრას ეს საკითხები, იმიტომ რომ ერთიანად ყველა სხვათა შორის მოსახლეობამ არაერთხელ მოგმართა პირადად მე და ჩვენს გადაცემაში. ჩვენთანაც ძალიან კარგია რომ საუბრობთ ამის შესახებ. ამ მიმართულებით მუშაობთ. ასევე არჩევნებზე წამოიწია კიდევ ტრანსპორტის საკითხმა. მუნიციპალიტეტმა იცით გადაჭრა მნიშვნელოვანი საკითხი, რომ მუნიციპალური ტრანსპორტი გვყავს დღეს, მაგრამ ეს ტრანსპორტი უკვე არ ყოფნის მოსახლეობის მგზავრობის მომსახურებას. ამიტომ შეძენილი იქნება ახალი სატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც მოგვცემს იმის საშუალებას, რომ არსებულ ხაზებში ჩაემატოს კიდევ მანქანები, რათა მოსახლეობას დიდხანს არ მოუწიოს ცდა და ასევე ახალი სვლაგეზები. კი ბატონო, და ასევე ახალი სვლაგეზებია გასაკეთებელი, მაგალითად აღმაშენებელზე თუნდაც და ბევრი ადგილია, სადაც უნდა დაემატოს კიდევ, რომ მოსახლეობა უფრო მეტად დაფაროს მოსახლეობის, ანუ სივრცე უფრო მეტად ავითვისოთ, რომ მოსახლეობისთვის უფრო მეტი კომფორტი იყოს შექმნილი და ესეც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ამის შესყიდვას ახორციელებს მერია მომავალ წელს. რადგანაც ტრანსპორტს შეეხეთ და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა, კი ბატონო, როგორც აღნიშნეთ, აუცილებლად უნდა გკითხოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის სპეციალური ტრანსპორტის შესახებ, იგეგმება თუ არა უახლოეს მომავალში მათთვის აი ამ ტრანსპორტის გამოყოფა და მუნიციპალური სახის მიღება. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა, მაგაზეც მიდის მსჯელობა და გათვლა თუ როგორი იქნება ეს სატრანსპორტო საშუალება, რომელიც ასეთ ადამიანებს მოემსახურება, იმიტომ რომ ისინი ჩვენი თანამოქალაქეები არიან და ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ მათ სრულფასოვანი გარემო შევუქმნათ. ამიტომ ამაზეც აქტიურად მიმდინარეობს მსჯელობა, მუშაობა თუ როგორი ტიპის უნდა იყოს, რა სიდიდე რა უნდა ქონდეს, აი ეს პროცესები არის დასათვლელი და ფაქტია რომ სირთულეებთან არის დაკავშირებული, მაგრამ არ წარმოადგენს აუცილებლობას. მნიშვნელოვანია და აუცილებელია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ სრულფასოვანი თანამოქალაქეები არიან და ჩვენ ვალდებულები ვართ ყველა თანამოქალაქის მიმართ ერთობლივად ეს სერვისები განვახორციელოთ. რაც უფრო მეტ კომფორტზე ვიყოთ მორგებული. დიახ, ამ თემებზე, მით უფრო მეტად იკვეთება აღნიშნული პრობლემები და მოგვარებაზეც ზრუნვა უფრო იზრდება. მე მახსოვს პანდუსების თემა, რომელიც საერთოდ არ არსებობდა ქუთაისში, მაგრამ დღეს უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი მნიშვნელოვან ადგილებში, სადაც აუცილებელია, ყველგან აუცილებელია, საერთო საცხოვრებელში არ არის ბევრგან და ძალიან უჭირს გადაადგილება, მაგრამ დიდი ნაწილი უკვე მოგვარებულია, მაგრამ ბევრი კიდევ გასაკეთებელია. თავის დროზე, ჯერ კიდევ თქვენი მერობის პერიოდში, მე იმედი მაქვს, რომ აი ტრანსპორტის თემაც მოგვარდება. რა არის, იცით, აი თქვენ საუბრობდით, რომ მოსახლეობის ჩართულობა თვითმმართველობის განვითარებაში არის აუცილებელი. მათი მომართვიანობა, მათი საჭიროებებზე ღიად საუბარი, ეს არის იმის საშუალება, რომ ჩვენ უფრო მეტად დავხვეწოთ პრიორიტეტები და მოქალაქეთა ჩართულობით, ეს არის ძირითადად თვითმმართველობის არსი, რომ ვინმე რომელიმე ჩინოვნიკი. ნიკ მაკიამ უნდა გადაწყვიტოს სადმე რა გაკეთდეს ქალაქში, არამედ მოსახლეობის მოთხოვნიდან გამომდინარე წარიმართოს ქალაქის განვითარებაც და ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენი თანაქალაქელებიც უფრო მეტად აქტიურები იქნებიან. ნუ არა კრიათ აქტიურობა, მაგრამ კიდევ მეტად აქტიურები თუ იქნებიან, კარგი იქნება. და ჩვენ მედიის წარმომადგენლები მედიატორის როლს აუცილებლად შევასრულებთ, როგორც ამას აქამდე ვაკეთებდით. ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რაზეც რეკლამირებაც არის უკვე გაკეთებული და ძალიან საინტერესოდ, ეს არის სპორტის სასახლე, გამწვანება, თქვენ უფრო კარგად რეკრეაციული ზონები და ასე შემდეგ. თვალის მომჭრელია ეს ყველაფერი, ეს მითია თუ რეალობა პირველ რიგში, ბატონ გიორგი, როდის დაიწყება აი ამაზე უკვე მუშაობა, სამუშაოები და დასასრულსაც თუ გვეტყვით დაახლოებით მაინც. მინდა აღვნიშნო, რომ ქართული ოცნების ხელმძღვანელობის და ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში განსაკუთრებული აქცენტი კეთდება ეხლა ქუთაისზე, იმიტომ რომ ისეთი მასშტაბური პროექტები ხორციელდება ჩვენს ქალაქში, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ქალაქის განვითარებისათვის, თუნდაც სპორტის სასახლე, რომელიც 5000 კაცზე იქნება გათვლილი, ის იქნება საერთაშორისო სტანდარტებით აშენებული, იქნება რამდენიმე სპორტული დარბაზი, სხვადასხვა საცურაო აუზი და ასევე სხვადასხვა მნიშვნელობის შიგნით ინფრასტრუქტურა მოეწყობა, რაც მოგვცემს საშუალებას, რომ საერთაშორისო დონის შეჯიბრები ჩატარდეს და ქალაქის მიეხმაროს ქალაქს სპორტული ტურიზმის განვითარებაში. ასევე მნიშვნელოვანია მის გვერდით წარმოიდგინეთ მასშტაბი დაახლოებით 70 ჰექტარამდე ტერიტორიაზე ეწყობა დიდი მოსასვენებელი პარკი, რომელშიც გაკეთება ხელოვნური ტბები, ველობილიკები, ადამიანის სასეირნო და დასასვენებელი ადგილები და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა ქუთაისისთვის მართლა ახალი სიცოცხლის მიცემი იქნება, იმიტომ რომ ამხელა რეკრეაციული ადგილი თავისი ხეებით, მცენარეებით და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტად გააჯანსაღებს ქალაქის ჰაერს. ეს არის აი სადაც სპორტის სასახლე შენდება დაახლოებით ყოფილი მემორიალის ძეგლთან. მაგ ადგილას უკანა მხარეს წყალტუბოს მუნიციპალიტეტის საზღვრამდე, ვიცით არის დიდი ტერიტორია, ჭაობები, ისეთი ადგილებია, რომ განაშენიანებულიც არ არის, ხეც არ არის იქ და აქ ასეთი მასშტაბის სკვერის გაკეთება ჩვენ ასევე ვიცით, რომ აქ არის საცურაო აუზი, რომელსაც საფუძველი თქვენი მერობის პერიოდში ჩაეყარა. საცურაო აუზიც ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით გაკეთდა პირველ რიგში, რა თქმა უნდა. და ფაქტიურად ეს ადგილი ახალ ძალას, ანუ ახალ ენერგიას მოუკრებს ქალაქს, იმიტომ რომ ისე ვითარდება, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქალაქისათვის. ასევე მინდა აღვნიშნო მასშტაბური პროექტი, რომელსაც ცენტრალური ხელისუფლება, მუნიციპალური განვითარების ფონდი და აკეთებს, ეს არის ბიბლიოთეკა. ჩვენ ვიცით, რომ ისტორიული ბიბლიოთეკის შენობა გვაქვს, რომელიც ძალიან რთული რეაბილიტაცია ჩასატარებლად ძალიან რთული იყო ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე და ამას ინფრასტრუქტურის სამინისტრო ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად გვიკეთებს და ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქისთვის, იმიტომ რომ ბიბლიოთეკაც ქალაქის ერთ-ერთი სახეა, მოგეხსენებათ და საინტერესოა შეინარჩუნებს თუ არა იგივე ადგილს, დიახ. რა თქმა უნდა, კი, იგივე ადგილს ინარჩუნებს. ისინი კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოსთან ერთად შემუშავებული პროექტით მიდის მუშაობა. იგივე ადგილს შეინარჩუნებს, იერსახეს შეინარჩუნებს, ის კულტურული მემკვიდრეობის ნიუანსები იქ შენარჩუნებული იქნება და გვექნება ახალი თანამედროვე ბიბლიოთეკა, რომელიც ძალიან ისტორიულია ჩვენთვის და ჩვენი ქალაქისთვის. და ჯერ კიდევ წლების წინ საცავის პრობლემა იდგა და საცავში უნიკალური წიგნების ბედი წყდება დღესაც და ნამდვილად დროული კი არა, ცოტა დაგვიანებულიც არის ალბათ. ასევე მნიშვნელოვანი არის მოსწავლე ახალგაზრდობის პარკის გაკეთება, მაგის რეაბილიტაცია მიმდინარეობს უკვე, როგორც აი 70 ჰექტარზე რეკრეაციული ზონის რეაბილიტაცია მიმდინარეობს, ბიბლიოთეკაშიც უკვე აქტიურად მუშაობენ, დაიცალა ის წიგნები, შეინახა შესაბამისად, როგორც საჭირო იყო. და აქაც უკვე აქტიურად მიდის მუშაობა. ანუ მოსწავლე ახალგაზრდობის პარკიც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ისეთ ადგილას არის, რომ აი მანდ არსებული გამწვანება სერიოზულ როლს თამაშობს ქალაქში ჯანსაღი ჰაერის შენარჩუნებაში. და ისედაც ჩვენი ახალგაზრდებისთვის აუცილებელი იყო მაგ პარკის განახლება და ესე ცენტრალური ხელისუფლების თაოსნობით და მათი დახმარებით მიმდინარეობს. ასევე მნიშვნელოვანია ტურისტული კუთხით ნიუპორტის ქუჩის სრულ რეაბილიტაციას გეგმავს ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ასევე რამდენიმე მიმდებარე ქუჩა, ანუ ფაქტიურად ქალაქის ცენტრის სრული რეაბილიტაცია მიდის, გრძელდება და ეს ყველაფერი ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით ხდება, იმიტომ რომ ქუთაისის ბიუჯეტი ამას ვერ შეძლებდა, ეს კოლოსალური თანხებია, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, მაგრამ მნიშვნელოვანია ის, რომ ქალაქი ვითარდება და ჩვენი ქალაქი ნელ-ნელა თავის. ანუ აი, როდესაც პრემიერი საუბრობს მაგალითად, რომ აი სტუდენტური ქალაქი უნდა გახდეს ქუთაისი, თავისი ფუნქცია უნდა ქონდეს ქუთაისს, მაგალითად კომუნისტური რეჟიმის დროს ჩვენ მიგვაჩვიეს იმას, რომ ქუთაისი იყო ინდუსტრიის განვითარების ქალაქი, მაგრამ ქუთაისი რეალურად საქართველოს ისტორიისათვის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ქუთაისის ტიტული არის როგორც საქართველოს გაერთიანების სიმბოლო, ბაგრატის ტაძრის ყოფნა ჩვენს ქალაქში და ასევე დიდი კულტურული დონორი მთელი საქართველოსათვის რა. აქ კერები, კულტურის კერები ძალიან მნიშვნელოვანი იყო და დიდ როლს თამაშობდა ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლების მოპოვებაში თავის დროზე 1918 წელს, ნუც ის ფრეყანწელებზე აღარ განვაგრძობ ეხლა, თორე შორს წავალთ. მოკლედ ქუთაისის ისტორიული ჩამოვწერე საპარლამენტო, შემდეგ საუნივერსიტეტო, თუმცა მაინც გვაქვს ალბათ ისეთი რამ გასაკეთებელი, რომ ახალგაზრდები არის, რომ თავისი კულტურული ფუნქცია დაიკავოს ქუთაისმა და ამ მიმართულებით ცენტრალური ხელისუფლება განსაკუთრებულად გვეხმარება, კი ბატონო, სტუდენტების კიდევ საუნივერსიტეტო ქალაქის კიდევ მეტად გააქტიურება, ეს ახალგაზრდებს შემოიყვანს ჩვენს ქალაქში, რაც მნიშვნელოვანი ჭირდება, იმიტომ რომ ახალგაზრდები არის შემცირება ჩვენი ქალაქიდან. მით უმეტეს დედაქალაქში და საზღვარგარეთ. კი ბატონო, ეგრე არის. ბატონ გიორგი, ბოტანიკური ბაღის შესახებ არ გითქვამთ არაფერი. ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი ადგილია ქუთაისში, რომელიც გამოანათებს პერიოდულად, მაგრამ მაინც ვფიქრობთ, რომ ჭირდება რაღაც მიხმარება და კიდევ უფრო თვალსაჩინო რომ გახდეს და ტურისტული თვალსაზრისითაც. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს დღესაც ტურისტული თვალსაზრისითაც, ასევე მნიშვნელოვანი ნარგავები და ხე მცენარეებია ბოტანიკურ ბაღში, მაგ მიმართულებითაც იგეგმება მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოები, ასევე ბოტანიკურ ბაღს ცალკე გაერთიანებად ჩამოყალიბდა და მან შეუერთეს აი მოსწავლე ახალგაზრდობის პარკიც დღეს ბოტანიკურ ბაღს ეკუთვნის და აქედან გამომდინარე მაგ მიმართულებით, როგორც აი გამწვანების განვითარების კუთხით ქალაქში ბოტანიკური ბაღის არსებობა ძალიან ბევრ რამეს გვეუბნება ჩვენ და ამიტომ მაქსიმალურად ხელი უნდა შევუწყოთ და ამ მიმართულებითაც არის რაღაც გეგმები, თუმცა ასეთი მასშტაბური მშენებლობები ახლა რაც მაგალითად მოსწავლე ახალგაზრდობის პარკშია, წელს ბოტანიკურ ბაღში არ იგეგმება, მაგრამ აუცილებელია, რომ იქაც რაღაც მნიშვნელოვანი საკითხები წამოიწიოს და შემდეგ გადაიჭრას. ქუთაისელების ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა არის ქუთაისის ავთენტურობის შენარჩუნება, იმ დაბალი სახლების, აი სახლი რასაც ქვია, იმის შენარჩუნება განსაკუთრებით ქალაქის ცენტრში. მესმის, რომ უნდა გაიზარდოს ქალაქი, უნდა შეიქმნას სამუშაო ადგილები, უნდა აშენდეს სახლები, მაგრამ ავთენტურობასაც ალბათ დიდი მნიშვნელობა აქვს. გეთანხმებით და ჩემი მერობის პერიოდშიც მაგაზე სულ ძალიან ისე ვიყავით ჩვენ, რომ აუცილებელია ქუთაისმა თავის ავთენტურობა შეინარჩუნოს, ცენტრი უნდა შენარჩუნებული იქნას, იმიტომ რომ დღეს ვინც არ უნდა ჩამოვიდეს ტურისტი, ოდნავ ვინც ახლოს არის არქიტექტურასთან ამ მიმართულებით, ამას ყოველთვის აღნიშნავს, რომ ქუთაისი არის სახეშენარჩუნებული ქალაქი ამ კუთხით და ეს აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, ამას ჩვენ ყველა მივესალმებით. შესაძლებელია მაღალსართულიანი კორპუსების სახლების განთავსება შედარებით გარეუბნებში, რათა ქალაქი, ისტორიული ქალაქი და ის ცენტრი და ის ბაგრატის ტაძრის ხედი რო ბევრი წერტილიდან ჩანს, ესენი არ უნდა დაიმალოს, იმიტომ რომ ეს არის ქუთაისის მნიშვნელოვანი სახე და ეს აუცილებლად თვითმმართველობა ამის სადარაჯოზე ყოველთვის იქნება. მიუხედავად აღმშენებლობისა, ეხლა იგივე სახლებს ვგულისხმობ და ახალი სახლები ბევრი დავინახეთ ჩვენ საერთო საცხოვრებელს ვგულისხმობ, რა თქმა უნდა, შენარჩუნებულია ძველი საერთო საცხოვრებლები. მესმის, რომ გაკეთდა მოპირქეთება გასულ წელს, ჩატარდა რიგი სამუშაოების, ნუ ხარისხის შესახებ ალბათ თქვენ უფრო ისაუბრებთ, მაგრამ ერთ-ერთ პრობლემად რჩება ასევე ლიფტები, მით უმეტეს მაღალსართულიან სახლებში. იცით რა, მე ისიც მახსოვს ადრეულ წლებში და ალბათ ეს საშიშროება დღესაც დგას, როდესაც ადამიანს ეშინია ლიფტში შესვლის. დიახ, იმიტომ რომ არ იცის რა მოხდება. ჩვენი ქალაქის საერთო საცხოვრებელი სახლების ნომერ პირველი პრობლემა არის ეს ლიფტების პრობლემა, იმიტომ რომ საკმაოდ მოძველებულები არის, კი ბატონო, და ამიტომ რადგან პრიორიტეტია თვითმმართველობაც, ქალაქის მერიაც ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობს და ფაქტიურად წლევანდელ წელს და ალბათ 27 წლისათვის ჩვენ გეგმავთ, რომ მოვიცვათ ყველა სახლი, რომ თანამედროვე ტიპის ლიფტები დაყენდეს ყველგან, რადგან ეს მოსახლეობის უსაფრთხოებას პირველ რიგში უსაფრთხოებაზე არის რისკის ქვეშ დგება და ამიტომ ეს თვითმმართველობას პრიორიტეტად აქვს ეს საკითხი დაყენებული. რამდენიმე შეიცვალა მიმდინარე წელს, მომავალ წელს არის დაგეგმილი და შესაძლოა 2027 წელშიც გადავიდეთ, თუმცა თვითმმართველობის პრიორიტეტია, რომ ყველა საერთო საცხოვრებელ ბინაში ლიფტი უნდა შეიცვალოს და დაყენდეს თანამედროვე ლიფტი და ამ მიმართულებით აქტიურად ვმუშაობთ და ეს ბიუჯეტშიც ასახული არის. გასაგებია, ანუ ეს არის პრიორიტეტი, მაგრამ ასევე რიგი სადარბაზოები, მიუხედავად იმისა, რომ იყო პერიოდი, როდესაც სადარბაზოებში კეთდებოდა სხვადასხვა სარემონტო სამუშაოები და ამას დიდწილად აფინანსებდა ადგილობრივი თვითმმართველობა ბიუჯეტს ვგულისხმობ, რა თქმა უნდა, გაგრძელდება თუ არა ანალოგიური, იმიტომ რომ ბევრი სკეპტიკურად შეხვდა და მაშინ არ გააკეთეს. აუცილებელი არის, რომ ამ შემთხვევაში მუშაობდეს თანადაფინანსება, იმიტომ რომ ამიტომ არის მოსახლეობის ჩართულობა აუცილებელი. თანადაფინანსების შემთხვევაში შეუძლია უკვე თვითმმართველობას ცოტა შიგნით შეიწიოს საცხოვრებელ სახლებში, ანუ უშუალოდ კერძო საკუთრებასთან ახლოს მივდივართ ამ შემთხვევაში, ხო, იმიტომ რომ სადარბაზო მაინც შიდა სივრცეა იმ მოსახლეების, ვინც იქ ცხოვრობენ. თუმცა თანადაფინანსების შემთხვევაში ეს შეიძლება და საჭირო არის მოსახლეობის მომართვა, რა თქმა უნდა, და ჩვენ ამ კუთხით აუცილებლად ვმუშაობთ, იმიტომ რომ მოსახლეობის ჩართულობა და ეს თანადაფინანსება მიუხედავად იმისა, რომ მიზერული 5% მაგალითისთვის ვამბობ, უნდა შემოსულიყო მოსახლეობა, ეს ძალიან კარგი არის, რომ ერთობლივი პროექტის განხორციელება მნიშვნელოვანია, რათა ერთად ვიზრუნოთ ჩვენს ქალაქს. ასევე ძალიან ბევრი საცხოვრებელი სახლის ფასადები კეთდება, მაგალითად გამსახურდიას გამზირზე 2 მილიონის ფასადების რეაბილიტაცია იგეგმება, ჭავჭავაძეზე თითქმის მთლიანად იგეგმება ფასადების რეაბილიტაცია. და ბევრი რამ მოსახლეობასთან შეთანხმებით კეთდება. რა თქმა უნდა, ეს მოსახლეობის მოთხოვნებიდან გამომდინარე არის ადმინისტრაციულ ერთეულებში მერის წარმომადგენლებთან, მერთან დაყენებული, მაჟორიტარებთან დაყენებული საკითხებია, როცა მოსახლეობას ხვდებოდით უშუალოდ ბატონი დავითი, ასევე მაჟორიტარები, იქ წამოწეული საკითხებია, რომლებიც პრიორიტეტად არის დაყენებული და აქედან გამომდინარე მოსახლეობა როცა მოგვმართავს, სადაც უფრო რა თემაზეც მეტი მომართვიანობა, აუცილებლად ის მიმართულება უნდა იყოს პრიორიტეტული. გასაგებია, მე რაც შეიძლებოდა მეტი პრობლემის შესახებ მინდოდა საუბარი და თქვენ არ გაექეცით არც ერთ თემას. მესმის რომ ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ იმედია მომავალ წელს აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს და აუცილებლად განვაგრძობთ ამ თემებზე საუბარს და უკვე შედეგდადებულ თემებზეც, იმიტომ რომ ესაც არის მნიშვნელოვანი, დავანახოთ ჩვენს მოსახლეობას თუ რა გაკეთდა გარკვეული პერიოდის მანძილზე და ის, რაზეც საუბრობდა ბატონი გიორგი, იყო მითი თუ რეალობა. ბატონ გიორგი, შეგიძლიათ მიმართოთ ჩვენს მოსახლეობას გადაცემის ბოლოს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. კიდევ ერთხელ მინდა ყველა ჩვენს თანაქალაქელს წარმატება უსურვო, გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს. დარწმუნებული ვარ, რომ არა მარტო ჩვენი ქალაქი, არამედ ჩვენი ქვეყანა იქნება წარმატებული, გაერთიანებული, გამთლიანებული და ერთ-ერთი ძლიერი სახელმწიფო. ეს რა თქმა უნდა, არა მარტო ხელისუფლებას შეუძლია, არამედ ხალხის ერთად დგომით ეს ყველაფერი შესაძლებელია და მინდა წარმატებები გისურვოთ. უღრმესი მადლობა. მინდა შევახსენო ჩვენს ტელემაყურებლებს, რომ გადაცემის სტუმარი გახლდათ ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე გიორგი ჭიღვარია და როგორც მან აღნიშნა, არაერთხელ გვექნება კიდევ ანალოგიური საუბრები უკვე შედეგების შესახებ, თუ რა გაკეთდა მომავალ წელს, რა თქმა უნდა. მე ამ ფორმატით მომავალ წლამდე გემშვიდობებით, მომავალ წელს გვექნება უკვე გადაცემა 2026 წელში. მინდა გისურვოთ პირველ რიგში ჯანმრთელობა, სიკეთე, სიხარული, ბედნიერება და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. მნიშვნელოვანი ფაქტები, საზოგადოების ჩართულობა, ანალიზი, მთავარი თემები. საზოგადოებრივ პოლიტიკურ თოქ-შოუში თემა ნანა რობაქიძესთან ერთად. ნაწარმოები შეიცავს.